ფერმერი გივი გაბაიძე. დამფუძნებელი კოოპერატივი გაურსი და თან დირექტორი. ყავს სამი თანამშრომელი. ვაწარმოებთ მებაღეობას, კერძოდ კაკლის მებაღეობა მაქვს 300 ძირი კაკალი გაშენებული, რომელიც გაშენებაში აქტიურად დამეხმარა სოფლის მეურნეობის სამინისტრო. ამ 2000 კვადრატ ნაკვეთზე გამიშენა კაკლის ბაღი. მომცა ნერგები უფასოდ, მომცა ორგანული სასუქი, მომცა მავთული მავთულფლადების შემოკავებისათვის, მომცა RPG სასუქი და ასე შემდეგ. ვაქცევს ყურადღებას, მომცა კიდევ მოტობლოკი მისი დახმისა და დამუშავებისათვის. ამდენად ასეთი გულისმიერი მინისტრი სოფლის მეურნეობის ყველა რეგიონში რომ იყოს, სოფლის მეურნეობა უფრო წინ წავა. ეს არის შანტლერის ჯიშის კაკალი. შანტლერის ჯიშის კაკალი პირველად დრო შემოვიდა, ესე იგი მესამე წელი როა კაკალს ის მაქვს ჩემ ნაკვეთში. აქ არის გაშენებული კოოპერატივის ეს მეორე წლიანია. მეორე წელსაც კი ნაყოფს იძლევა. ამდენად დადებითია. ცოტა ყინვა გამძლეა უფრო მეტად ადგილობრივ ჯიშთან შედარებით, ყინვა გამძლეა და ეფექტურია. მისი ნაყოფი დიდებია. ნაჯუჯი კანი თხელი აქვს, გული თეთრი აქვს და გამოსავლიანობა 50%-ია. 50% გამოსავლიანობა აქვს მას. ამდენად მისაღებია ჩვენი რეგიონისათვის, რომ გავაშენოთ კაკლის ეს ნერგები. გამოცდილება პირველი მე ვარ, პირველი პიონერი ამ რეგიონში, ამ რაიონში და თუ გამართლებს, მე მგონი გამართლებს, ყველა გადიღებს ამ საქმეს და მოგიდებს. ეს ძალიან მომგებიანი ბიზნესია, ეს კაკლის გაშენება. კიდევ მე ვცდილობ დამატებით, რომ ნერგის გამოყვანას, საძირეზე გადამყრას, ჩვენი კვირტები უკვე მაქვს და გადამყრას ვცდილობ. ივლისის თვეში ვაპირებ მოკლონების ჩატარებას. როგორ გამართებს, მე არ ვიცი ჯერჯერობით, მაგრამ იმედი მაქვს, რომ გამომართლებ. კაკლების მოვლის ჩემისებური სპეციფიკა მაქვს, მაგალითად, რომ კაკლებს ორგანული სასუქი შემაქვს, არა მარტო იმით დაყრით შეტანით, დაბალვით და შეტანით, არამედ მეშოკებში დებ აი ამ ორგანულ სასუქებს, დებ გვერდზე ახლოს 10-15 სანტიმეტრი მოშორებით და თანდათანობით, როცა წვიმა არის თუ რაღაც არის, აძლევს წვეთობრივ მოწმის მსგავსად ნაწილ და ღებულობს კაი შედეგს და იზრდება, ნაყარი უფრო დიდი აქვს. ასევე ნახერხიც ასეთივე სინოტიოს უნარჩუნებს. ჩვენთან არის ცოტა მშრალი მიწები და სჭირდება მას ბევრი სინოტივე, რაც აი ამას ხელს უწყობს და უფრო მეტი შედეგი მაქვს აღნიშნული და გამომდინარე. ნერგი არის მესამე წელია, რომ ამ ნერგის დანერგული გვაქვს. ნაყოფი გასულ წელს ჰქონდა თითო 2 წელი, წელს უფრო მეტი აქვს, მაგრამ ფაქტიურად მეხუთე წელს უნდა მოხდეს სრული მსხმოიარობა. მეხუთედან მერვე წლამდე სრულ მსხმოიარობას მოხდეს. სრული მსხმოიარობაში ერთი ძირმა საშუალოდ უნდა მოხდეს დაახლოებით 40 კილოგრამი მერვე წელს და მეხუთე წელს მოხდეს 20-22 კილოგრამამდე ნაყოფს. ეს დიდი შეღავათია. კაკლის გაშენების შემდეგ აზრი მომივიდა და დამებადა აზრი, რომ გამეშენებია კაკლის ირგვლივ ბოსტნეული, კერძოდ ნიორი. ნიორის გაშენების გაშენება მაძლევს საშუალებას იმისა, რომ მოძეული მოსავალი გავიტანო ბაზარზე, ან მეზობლებს მივკიდო ნიორი და ამით გავამჯობესო ხალხის მატერიალური მდგომარეობა. ვიყენებ მიწას, რადგან მიწა მიწიანი რაიონია, მცირემიწიანი რაიონი, ესა სოფელი გვაქვს ჩვენ, ამიტომ კაკლის ბაღებში ვიყენებ ბოსტნეულს, კერძოდ ნიორის გაშენებას. ნიორთან ერთად კიდე ცოტა მაქვს ოჯახისათვის, ლობიო, სიმინდი,
ლობიო და კარტოფილი სიმიც არ ვთესავ, იმიტომ რომ ხელ შეუშლის კაკლების გაზრდას. ნიორი და კაკალი ერთმანეთთან არაფერი საწინააღმდეგო არ აქვენ. კარგად მივდიან საქმე, იმიტომ რომ აქ გააფრიერებ, განოყიერდება, დაბარავ, ამას ეს უხდება, დაბარვა აუცილებლად საჭიროა. ნიორი მაქვს დარგული, დავიწყე 5 კილო ნიორიდან და მივაღწია, ესე იგი 200 კილო ნიორი მაქვს დარგული, 200 კილო ნიორიდან მე ველოდები ტონაზე მეც, ტონა 200, ტონა 300 კილოგრამ ნიორს ველოდები. ეს კიდევ გაუმჯობესებს ჩემ მატერიალურ მდგომარეობას მაგალითად. ეხლა 5 ლარში და 4 ლარში რომ ჩაუბარო 4000, 5000 ლარი იქნება ტონა ნიორი. ეს ხომ გარკვეული იმას სტიმულს მომცემს ჩემ დგომისათვის, მარტო ჩემთვის კი არა, სოფლის ხალხი ნახავენ და იგინიც გააშენებენ. ამას კიდევ დაემთხვა ახალი პროგრამა, ნიორის გაშენების პროგრამა სამინისტრო აშენებს. ექსპერიმენტალურად გააკეთეს კალუთაში, საცდელ ნაკვეთზე ნიორი, მოდის, მოვა, მთაშიც მოვა ნიორი, აქაც მოვა ნიორი და ხალხის მდგომარეობა გაუმჯობესდა და მარტო კარტოფილის ამოღებით არაფერი აღარ გამოვიდა. ამის თავთავების 60-60 და მოტეხა აუცილებელია ნიორისათვის. იმისათვის რომ არ გაიკეთოს თავთავში თესლი და გაზარდოს ნაყოფი მიწაში. თავთავები რომ გაიკეთოს ნიორმა, ისე მარტო თესლს გაიკეთებს, ამას გაიკეთებს და მე 2 წელი ჭირდება რომ ამ თესლისან აღმოცენდეს კიდევ ნიორი. ამიტომ ამის საწმენდა ჯობია და ჩვენ სათესლებს ვიყენებთ კბილებს, ნიორის კბილებს ვიყენებთ. ეს არის ქართული ნიორი. ისფერი ქართული ნიორი, ქართული წარმოშობის ნიორი არის ეს. არავითარი უკრაინული და სხვა არ არის, ქართული. ეს თვითონ კარგი წნილი კეთება, მჟავე. ჩვენებულად ვიკრო მჟავე გამოდის, ამჟამად ძალიან არომატული და კარგი. რომ პროგრამა იყო აწარმოო საქართველოში და მთის აწარმოო მთაში თუ რაღაცა პროგრამა იყო, იმაში შევიტანეთ განაცხადი, უნდა მიეცათ 5000 ლარი, მითხრეს რომ შენ თანადაფინანსება გააკეთე, შენი ფული ჩადევი 1000 ლარი, რომ 5000 მოხდეს და ჩემი ფული ჩავდები, ნიორი მოიყვანე და ჯერაფერ დახმარება არ ყოფილა. თან ჩავდე, მომიყვანე და დახმარება არ არის. ეხლა დახმარება ეხლაც რომ დამეხმარო, კარგია, საწყობს გავაკეთებ და საშრომს გავაკეთებ, ნიორი საძევო არ ვიცი, ამდენი შესანახი ადგილი არ აქვს. ტონა ნიორს რაც შევინახავ. მარტო ჩვენი მოწადინება არ შეეს, ცოტა ბუნებამაც უნდა დაგვეხმაროს. რამოდენიმე დღის წინ სეტყვა მოვიდა, მოულოდნელად და დაგვისეტყვა ეს აკლები, ფოთლები ჩამოაცვინა, ნაყოფი ჩამოაცვინა და გაუჩნდა აი ამ ფოთლებს, გაუჩნდა რაღაცა შავი ლაქები, რომლებსაც არ ვიცი ახლა რით მოвихმარო, რა გაუკეთო, რით შევიწამლო, მაგი ცოდნა უკვე ჩემ იმას აღემატება და არ ვიცი, დახმარება ალბათ ვთხო, მეტყვიან რომ რა რით შევწამლო, რა უწამლო, რა უშველო და რით დავეხმარო. აი ეს საკითხიც პრობლემატური საკითხია. მეცხოველეობის პროდუქტების წარმოების კონკურენტუნარიანობას და ეკონომიკურ ეფექტიანობას მნიშვნელოვნად განსაზღვრავს ხარისხიანი საკვები და სწორად კვება. საქმე ის არის, რომ რძის, ხორცის და მატყლის წარმოების თვითღირებულებაში ცხოველთა კვებაზე გაწეულ დანახარჯებს 70-75% უჭირავს. ცხოველის ორგანიზმში მიმდინარე ყველა სასიცოცხლო პროცესი, მისი ზრდა და განვითარება, გამრავლების ფუნქციის შესრულება, აგრეთვე რძის სეკრეცია ხდება საკვებიდან მიღებული საყუათო ნივთიერებების ხარჯზე.
საკვებსა და კვებას უდიდესი მნიშვნელობა აქვს აგრეთვე ცხოველთა ჯანმრთელობის შენარჩუნების საქმეში. არსებული მონაცემები მოცხოველეობის ფერმებში აღრიცხული დაავადებების 50% არის ალიმენტარული ხასიათის, ხოლო არაგადამდები დაავადებების 92% დაკავშირებულია საკვების ხარისხთან და კვებასთან. ესეც რომ არ იყოს უკმარისი კვების პირობებში, ან კიდევ ულუფაში რომელიმე საყუათო ნივთიერებების დეფიციტისას, ცხოველი სუსტდება, რაც იწვევს სხვადასხვა დაავადებებისადმი მათი ორგანიზმის რეზისტენტობის უნარის დაქვეითებას. ცხოველთა საკვების საშუალებები ერთმანეთისაგან განსხვავდებიან წარმოშობით, ფიზიკური სთვისებებითა და საერთო ყუათიანობით, ენერგეტიკული ღირებულებით. თავის მხრივ ყუათიანობის მიხედვით განასხვავებენ მოცულობიან და კონცენტრირებულ საკვებს. წვნიანი და მწვანე საკვები, აქ შედის საძოვრის ბალახი, გათიბული მწვანე მასა, სილოსი, ძირხვენები, ტუბერები, ბახჩეული და ძირხვენა, ტუბერიანების მიწისზედა ღერო, ფოთლები. ყველა ეს საკვები 60%-ზე მეტი რაოდენობით შეიცავს წყალს და მიეკუთვნება მოცულობიან საკვებთა ჯგუფს. მწვანე და წვნიანი საკვები არის საჭმლის მომნელებელი ჯირკვლების აქტიური აღმზნები, კარგად მოქმედებს ცხოველის მადაზე და ადვილად მოინელება. მაგალითად, მეწველი ფურის მიერ 1 ტონა ბუნებრივი საძოვრის ბალახის ნატურალური სახით მიღებისას შესაძლებელია 323 კილოგრამი რძის მიღება, მაშინ როდესაც იმავე რაოდენობის მასიდან დამზადებული სენაჟის მიღებისას 262 კილოგრამი რძე მიიღება, სილოსის ან შემჭკნარი მასის მიღებისას 242 კილოგრამი, ხელოვნურად გამშრალი თივის მიღებისას 190 კილოგრამი და ბუნებრივად მინდორში გამშრალი თივის მიღებისას მხოლოდ 80 კილოგრამი. მიუხედავად იმისა, რომ მწვანე ბალახში წყლის შემცველობა საკმაოდ მაღალია, დაახლოებით 70-80%, მისი მშრალი ნივთიერება საყუათო ნივთიერებების შემცველობით აღემატება სხვა სახის საკვებს. მნიშვნელოვანია, რომ მწვანე მასის ერთი ენერგეტიკული საკვები ერთეული შეიცავს დაახლოებით 100 გრამ მონელებად პროტეინს, რაც საძოვრული კვებისას უზრუნველყოფს მაღალ წველადობას და ცოცხალი მასის ინტენსიურ ზრდას. უხეში საკვების ჯგუფში შედის თივა, ნამჯა, ჩალა, ბზე და სენაჟი. ისინი 19-დან 45%-მდე შეიცავენ უჯრედანას და შედარებით ძნელად მოინელება ცხოველის ორგანიზმის მიერ. სხვადასხვა სახის უხეში საკვები საკმაოდ განსხვავებული რაოდენობით და ურთიერთშეფარდებით შეიცავს ორგანულ ნართებს, აგრეთვე კაროტინსა და მაკროელემენტებს. ამის გამო განსხვავებულია მათი კვებითი ღირებულება. უხეში საკვები მიეკუთვნება მოცულობიან საკვებთა ჯგუფს. მარცვლეული და მათი გადამუშავების ანარჩენები ამ ჯგუფში გაერთიანებულია მარცვლოვანი და პარკოსანი კულტურული მცენარეებიდან მიღებული მარცვალი და მისი გადამუშავების ანარჩენები. მარცვლეული მდიდარია ადვილად მონელებადი საზრდო ნივთიერებებით და ხასიათდება მაღალი ენერგეტიკული ღირებულებით. ამასთან მარცვლოვანთა მარცვლის პროტეინი ღარიბია ზოგიერთი, შეუცვლადი ამიმჟავითა და კალციუმით. ნახშირწყლებით მდიდარია მარცვლოვანების მარცვალი, სიმინდი, ქერი, ხორბალი, ჭვავი, შვრია, ხოლო პროტეინით პარკოსანთა მარცვალი, სოიო, ბარდა, ცერცვი, ცერცველა და სხვა. ოხრახუში მცენარის გვარი ქოლგოსანთა ოჯახისა, ერთან ორწლოვანი ბალახია. მისი სამშობლოა ხმელთაშუაზღვისპირეთი. გავრცელებულია თითქმის ყველგან. ცნობილია ოხრახუშის სამი სახეობა. კულტურაშია ერთი, ბოსტნის ოხრახუში. ორწლოვანია, პირველ წელს ივითარებს ფოთლებსა და ძირხვენას, მეორე წელს საყვავილე ღეროს და თესლს. ოხრახუში ყინვაგამძლეა, თესენ გვიან შემოდგომით, ზამთარში ან ადრე გაზაფხულზე. თესლი 2-3 გრადუს ცელსიუს ტემპერატურაზე ღივდება, ტენს ზომიერად მოითხოვს. ოხრახუში მდიდარია ვიტამინებით, მინერალური ნივთიერებებითა და ეთერზეთებით. იყენებენ ნედლად და გამხმარს, კულინარიასა და საკონსერვო მრეწველობაში, მედიცინაში. ოხრახუშის ორი სახეობაა: ძირხვენა ოხრახუში და ფოთლოვანი ოხრახუში. ეს უკანასკნელი ფართოდაა გავრცელებული საქართველოში ქუთაისურის სახელწოდებით. ის ფართოდ გავრცელებული არომატული ბოსტნეული კულტურაა. ფოთლები და ძირხვენა იხმარება საჭმელად, წნილად და წვნიანი კერძების, სალათებისა და ხორციანი კერძების შესანელებლად. ოხრახუშის სურნელება გამოწვეულია მასში ოხრახუშის ეთერის ზეთის არსებობით. დასავლეთ საქართველოში ოხრახუშ მაკოდის ან მაკიდონელას უწოდებენ. ბიოლოგიური თავისებურებების მიხედვით ოხრახუში ჯვარედინად დამტვერავი ორწლოვანი მცენარეა. პირველ წელს უვითარდება ფოთლების როზეტი და ძირხვენა. მეორე წელს გამოაქვს საყვავილე ღერო და იძლევა თესლს.
ოხრახუშის თესლი წვრილია, ნელაღიბდება. დათესვიდან აღმოცენებამდე ნორმალურ პირობებში საჭიროებს 15-20 დღეს. დათესვიდან 80 დღის შემდეგ უვითარდება მცირე ზომის ძირი და რამდენიმე ფოთოლი. შემდეგში მცენარის განვითარება სწრაფად მიდის. თხელი ნათესის დროს როზეტი გაბრტყელებულია და შედგება მრავალი ფოთლისგან. ძირხვენას აქვს სქელი კანი, შიგნით განვითარებული მერქნის ხერძით. კანი და მერქანი თეთრია და ერთმანეთისგან ძნელად გასარჩევი. ჯიშების მიხედვით არჩევენ ორ ჯგუფს, ფოთლოვანსა და ძირის ფორმას. პირველი იძლევა დიდი რაოდენობის ნაზ სურნელოვან ფოთლებს და თხელ დატოტვილ, გახევებულ საჭმელად გამოუსადეგარ ძირს. მეორე იძლევა კარგად დაუტოტავ ძირხვენას, რომელიც გამოიყენება საჭმელად ფოთლებთან ერთად. ჩვენში გავრცელებულია უპირატესად ფოთლოვანი ჯიშები: ქუთაისი, ჩვეულებრივი ფოთლოვანი და შაქრის ჯიში. ოხრახუში დიდ მოთხოვნას უყენებს ნიადაგს და მის დამუშავების ხარისხს. სახნავი ფენა 20-25 სანტიმეტრს უნდა შეადგენდეს. ოხრახუშის დასათესი ნაკვეთი სარეველებისგან სუფთა და ღრმად დამუშავებული, ფხვიერი ნაკელით კარგად განოყიერებული უნდა იყოს. წყალგაუმტარი, უსტრუქტურო ნიადაგები ოხრახუშისთვის გამოუსადეგარია. ოხრახუშის თესლი წვრილია, ითესება ადრე გაზაფხულზე. მისი თესვა შეიძლება შემოდგომიდან მარტის ბოლომდე. ითესება სწორ ზედაპირზე, კვლებსა და ბაზოებზე. თესვის ნორმა 5-6 კილოგრამი ერთ ჰექტარზე. თესლის ჩათესვის სიღრმეა 3-4 სანტიმეტრი. სასუქებს დამატებითი კვების სახით აძლევენ ორჯერ. პირველად აღმოცენებიდან 3-4 კვირის შემდეგ, 3-4 ფოთლის ფაზაში. მეორეს 20-25 დღის შემდეგ პირველი კვებიდან. ოხრახუში შეიცავს უამრავ სელენს, რომელიც ხელს უწყობს სისხლძარღვთა ელასტიურობას. ოხრახუში გამოიყენება კუჭნაწლავის დარღვევების, ქრონიკული გასტრიტის, შეკრულობის დროს. ოხრახუშის ბაქტერიოციდული მოქმედება რეკომენდირებულია ანთებითი პროცესების აღმოსაფხვრელად. გამოიყენება ფილტვის აბცესის დროს. ოხრახუში აუმჯობესებს მამაკაცებში შულოსნობის ფუნქციას. ასევე გაყინული ოხრახუში არ კარგავს თვისებებს და რჩება იგივე.